Gdanshi savaraudot namtsi airit intoksikatsiis shedegad erti ojakhis 5 tsevri daiqopa tsinastari informatsiit gardatsvlilia 3 mtsiretslovani da 2 mozrdili shemtkhova Gdanis meore mikrorayonshi mokhta. Ojakhi am binashi kirit randomime dghis tsin gadavida. Pirlul rikshi miusam zimreb gardatsvlilis ojakhis tsevrebs da natesaobs. Ჩვენი ინფორმაცია არის ის, რომ აღნიშნული ოჯახი 2-3 დღის გადმოსული იყო ამ კონკრეტულ ბინაში საცხოვრებლად, ქირით მაცხოვრებლები იყვნენ და მოხდა CO2 ინტოქსიკაცია. Გარდაცვლილები არიან, როგორც უკვე ვიცით, ერთი ოჯახის 5 წევრი, აქედან 3 არასრულწლოვანი. Დანარჩენზე მიმდინარეობს გამოძიება და ვიცით, მოუწოდებთ ყველა ადამიანს, ვინც ღია წვის Sunt გამათობლით თბება, რომ მაქსიმალურად კონტროლის ქვეშ კონდეთ თაყვანილი და მაქსიმალური კომუნიკაცია თბილისი ენერგიის წარმომადგენლებთან და თანამშრომლებთან, რომ მსგავსი ფაქტებისგან მომოლოდინი იყოთ მაქსიმალურად დაზღვეული.